In a group for the World Cup qualification, a difficult group. მსოფლიო ჩემპიონატზე ძალიან რთულ ჯგუფში მოვხვდით. მიუხედავად იმისა, რომ ევროზე ვითამაშეთ, საკვალიფიკაციო ეტაპი ყოველთვის რთული იქნება. ჯგუფიდან პირველ ადგილოსანი გადის, მეორე კი პლეი-ოფშია. ჩვენთან ესპანეთია, ამ დროისთვის მსოფლიოში საუკეთესო გუნდი. რა თქმა უნდა, ჩვენი საუკეთესო თამაში უნდა ვითამაშოთ და ვცადოთ მაქსიმუმი მივიღოთ. ძალიან გაგვიჭირდება, რომ ესპანეთს ვაჯობოთ და შესაბამისად მეორე ადგილისთვის ვიბრძოლებთ. ეს უფრო რეალურია. კი, თურქეთიც ძალიან კარგი გუნდია, ძალიან მაღალი დონის ფეხბურთელებით, თუმცა ჩვენ ჩვენი შანსები გვექნება. რაც შეეხება ტაქტიკას მოახლოებული ამხანაგური მატჩებისთვის, ჩემთვის არ არის მნიშვნელოვანი რა იქნება ფურცელზე. მთავარია როგორ ვიმოქმედებთ მინდორზე. გუნდში ბევრი ახალი მოთამაშე იქნება, რომლებმაც უნდა შეძლონ კონკურენციაში შესვლა. ძირითადი შემადგენლობის ბევრ ფეხბურთელებს დასვენება სჭირდება. ორი ძალიან განსხვავებული გუნდის წინააღმდეგ ვითამაშებთ. ფარერების ნაკრები ფიზიკურად გამორჩეული, აგრესიული გუნდია. კაბო-ვერდე კი უფრო ტექნიკური, ბურთის ფლობაზე დაფუძნებული თამაში აქვთ. ჩვენ ორივე მეტოქისთვის მზად ვართ. ნაკრების ქუთაისში თამაში სწორი გადაწყვეტილებაა. ეს გუნდი ყველას ეკუთვნის და მარტო თბილისში არ უნდა ვითამაშოთ. ერთ-ერთი ახალწვეული საბა ხარებაშვილი 16 წლისაა, თუმცა უკვე ის ისე თამაშობს, როგორც 23-24 წლის ფეხბურთელი. ძალიან მომწონს და ამიტომაც გამოვიძახე. მინდა დავაკვირდე და კარგად გავიცნო. ეს იმის გარანტი არ არის, რომ ორივე მატჩში 90 წუთს ითამაშებს. მინდა უბრალოდ დავაკვირდე და გუნდს მივაჩვიო. With a big